David Salaridis mamastan intervjuul sora da am concretul tema stan da kavshirebit, rasat xadebs moklulis mama. Plobda tu ara is informatsia se imis chesakhep rom mis shvils dazianebebs khoravas kuchis bnel pardulshi aqenebda arasultslovani romelis sasamartlo protsesebis dros iqo identifitsirebuli. Mariam Gismet. No, dar David Saralidze a ცხადებს, რომ ეს ინფორმაცია მან პროკურატურას მიაწოდა ჯერ კიდევ სამი თვის წინ, თუმცა პროკურატურა მას მოსთხოვა კონკრეტული მტკიცებულებები, რადგან განუცხადეს, რომ ამ არასრულწლოვანს ვერ დააკავებდნენ, რადგან საქმეში მტკიცებულებები არ არსებობდა. David Saralidze დარწმუნებულია, რომ მის შვილს ჭრილობა მიაყენა სწორედ ამ არასრულწლოვანმა, თუმცა ეს ჭრილობა იქნა დანით მიყენებული თუ რაიმე სხვა საგნით, Saralidze-ს ინფორმაცია informația arăgus. Aseve David Saralidze a ცხადებს, რომ მოწმის სტატუსით ფიგურირებს ამ საქმეში ეს არასრულწლოვანი, თუმცა მას ბრალდებული სტატუსი არ აქვს და როგორც ის აცხადებს, მიუხედავად იმისა, რომ ინფორმაცია მიაწოდა პროკურატურამ, პროკურატურამ არაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ამ პირისთვის ბრალი წარადგინა David Saralidze-ის მკვლელობის მუხლით. Aseve Zaza Saralidze ადასტურებს, რომ ეს პირი არის სასულიერო პირის შვილი, თუმცა აცხადებს, რომ მას სულ სხვა პირები მფარველობდნენ საგამოძიებო პროცესის მიმდინარეობის დროს და ამ შემთხვევაში ის ასახელებს ისევ მირზა სუბელიანს. Რა თქმა უნდა, არის მეორე ბრალდებული. Მას ჰქონდა და დანა ჰქონდა, თუ სხვა იარაღი ვერ ვიტყვი. Ну, არ ვიცი. Маши როგორ მიიღოთ? სხვა რამე იარაღს აქვს. Дана, ара, მაგრამ სხვა რამე შეიძლება ეკავა ხელში, ხელნაკეთი რამე იარაღი. Ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ აქ დანაც ფიგურირებს სხვა რაღაცას ფიგურირებს, კიდე სხვა რაღაცას ფიგურირებს. კონკრეტულად ამას ვერავინ ეღარებს, იმიტომ რომ სანამ ექსპერიმენტი არ ჩატარდება, საგამოძიებო ექსპერიმენტი, ანუ საექსპერტო ექსპერიმენტი სანამ არ ჩატარდება, უნდა გამოიცადოს გავსი ყველა სხვა იარაღი, რომელიც მიგიყვანს იმ ჭეშმარიტებამდე, რომ ეს იარაღი იყო ნამდვილად. ანუ თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ? მან უშუალოდ მიაყენა თქვენ შვილს? Ak ali jaci shep. Absolutno. E jaci shua sadze sadas gatsdeba. Ik chamoiqova mteli jaci. Rasas dves uitkhro. Vin parul es pironeba ro daijiro. Davistova daades khes Kalandias isel. Kalandia daades khes Subelias. Subeliani daades khes mere vin daangria farduli. Vin ganadgura nitkitsebebi. Vin tsashala kwali. ვის დაავალა, ანუ შოთაძემდე გავალ, შოთაძიდან მერე კიდეზე ვიდგავალ, იგიდან კიდეზე ვიდგავალ და ზუსტად ამ სისტემის ჩამოშლას ვიტყვი, მეც არაფერი. ბატონ ზაზა, მეუბნები, კიდევ არ გაგძლებს და კიდევ არ ეცადონ ვიღაც ვიღაცეს ფარველობას. ბატონ ზაზა, ეს ადამიანი არის სასულიერო პირი. მაგ ინფორმაცია თავშევიდა. ანუ ამაზე არის საუბარი. არა. და ეს პიროვნება დაკითხული არის? რა თქმა უნდა, დაკითხულია. საქმეში მხოლოდ მოწმის სტატუსით ფიგურირა. რა თქმა უნდა, მოწმის ადამიანი დაჭრილია, დაჭრის არც არის გამოწიებული. ექსპერტი ჭრილობა ჩაუტარდა 11-18 დღის მერე, ზუსტი ის ინფორმაცია აღარ მაქვს. როცა უკვე შეხორცების მიდას იყო ეს ჭრილობა და ფაქტიურად ვეღარ მოხერხდებოდა ამ ჭრილობაზე დადგენა დანით იყო, მაგრამ ჭრილობა თუ სხვა რამე. ბატონ ზაზა, მესმის რომ თქვენ არ გსურთ ეს ღიად ლაპარაკი ამ თემაზე, თუმცა გამორიცხავთ რომ მას ფარველობდნენ იგივე სასულიერო პირები, რადგან ის სასულიერო პირის შვილი. არა, მაგას ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ აქ ფარველები ვინც არიან, არიან ძირითადად სუბელია თავის პროკურატურიან და თავის სისტემიან. თქვენ რამდენი ხანია რაცფლობთ ინფორმაციას, რომ ამ პიროვნებამ მიაყენა ჭრილობები თქვენ? ალბათ 1-3 თვეა უკვე. ამის შესახებ მიაწოდეთ პროკურორებს? ყველა დეტალზე ყოველთვის რამდენი ახალ საკმოვაჩენი მივდიოდი პროკურატურაში და ვეუბნებოდი და იმის მაგიე რომ ამას საქმე გამოეწებიათ პირიქით უფრო და უფრო, ანუ ფაქტიურად მე უშვებდი შეთომას ასე გამოდის. რა პასუხი მიიღეთ?
Armaus, pacte mi-o da, rame, acuza. Și tu, momitano, rame, pacte mi-o da, rame, pacte mi-o da, uacave. Eu, mi-e tu, momitano, pacte mi-o da, și mi-o copilă, ca mulți vede, mi-o copilă, procuror. Asta mărtlă, da, da, ichit, hai, sara. Da, cum am uitat, da, ichit, hai, da, ori procese mi-o din arunca, scota și-o și-o da, ghit. Nu, a sus tot detaliile, da, rusau. Da, da, sturarăm, culelo bistros. Da, cum am uitat, da, da, stura, ești pac distro. Ce mi-i zupina, ne-i ce-i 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 zupina, ne-i am oigut, ascura, procuror. Rome, ascura, da, seriaro, am adampirou nebis, asasvezi, am oigut, ce mi-i sinisis. Zaza Sara, lizam, ce am guit hra, se vede, ide vertim, nici nu lovan, nici detalii, Rome, lizu, ca ușir de baha, mare, strunc, lovan, strogor, Sara, lizu, atsha, de schora, vas kucha, ze mongtari, sisli, ani garce, vistros, e Sara, strunc, lovan, ita, ičra, mas konda, črilo, bebi, mihe nebuli, tumca, gamudzieba, am sakmit, am drum, de arda interesebula. Espironeba, concretul a tamit în detiz, ros, tvitona da ce lili. Romlis, romlis, agăți, cam o zile bulis ghiara. Vinda ce la ritimi, hociloba, ești cam o zile bulis. Cergerobi tu snobia, gamok it hatuara, gamodziebis, ahali gamodziebis, parglep, și șinagan sakmata sa ministrom, es arasrumflovani, an rastatusie, kneba masa momaval și am gamodziebis, am sakmis gamodziebași. Mariam, ძალიან საინტერესო იყო შენ ჩაწერილი ინტერვიუ ზაზა სალარიძესთან. Მე გამიჩნდა ასეთი კითხვა, უბრალოდ გთხოვ რომ დამიკონკრეტო. ზაზა სალარიძე ამბობდა რომ მისი შვილის სისხლი, მოკლული დავით სალარიძის სისხლი აღმოჩნდა მოწმის ტანსაცმელზე და ეს პროკურატურას აქვს დადგენილი. Რომელ მოწმეზეა საუბარი, რომლის შესახებაც ახლა ჩვენ გავავრცელეთ ჩვენება, ანუ სასულიერო პირის შვილზე ამას გულისხმობდა? No, dar ძალიან ცუდად ისმის, შენ იხმა თუ სწორად გავიგე, მკითხე სისხლიან ტანსაც. დიახ, დიახ მარიამ, კი, სწორად გაიგე. Diac, zaza saralidze atschadebs, rom es moțme daikitkha sasamartlo procese, romelmats daadastura, rom is imqopeboda David Saralidzis ukan am chqubis dros, tumtsa tkva procese, rom tansatsmeli saralidze sisxliani ar khonda. Gasagebia, Mariam, ძალიან დიდი მადლობა, Mariam Gaprinashvili gvertoboda Rustavelis gamzeridan pirdapir eterši. Es iqo garemoebebi, romelits chven gavarkvet detalebidan, romlis shesakhabats საჭირო ჩავთვალეთ, რომ გვეამბო მაყურებლისთვის.